ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დახატოთ ადამიანის პროფილი. ამ ვიდეოში გასწავლით ძალიან მარტივ კონსტრუქციას პროფილის დასახატად. პირველ რიგში გააკეთებთ ესეთ წრეს. შემდეგ ჩამოავლებთ ხაზს. ამ ადგილას ჩავსვათ ცხვირს. ამ ადგილას კი პირს. ეხლა უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ და თქვენთვის სასურველი პროფილი მოარგოთ ამ კონსტრუქციას. გარკვეული დროის შემდეგ აღარ დაგჭირდებათ კონსტრუქციის გამოყენება და ზეპირად შეძლებთ უკვე პროფილის დახატვას. უბრალოდ ეს არის ერთგვარი სავარჯიშო, რომელიც თავიდან გჭირდებათ. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ მომწერო საინტერესო ვიდეოები, ასევე თქვენთვის სასურველი თემები მომწეროთ კომენტარებში და აუცილებლად გავითვალისწინებთ. თქვენს მიერ შესრულებული ნამუშევრები კი გამომიგზავნეთ ჩემს ინსტაგრამის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.